იოგას რა ხდის აი ესეთ განსაკუთრებულ პრაქტიკად, რომ თან შენ ჯანმრთელობაზე და სხეულზე ზრუნავ და თან ეს არ არის უბრალოდ ვარჯიში და რთული პოზების შესრულება და მიღწევა. იოგა თითქოს გახსენებს ყველაზე მნიშვნელოვანს შენს ცხოვრებაში. აი, ყოველი პრაქტიკა გაძლევს საშუალებას, რომ შენი ფოკუსი, რომელიც მიმართულია რაღაც კონკრეტული სურვილისკენ ან მიზნისკენ, გაასწორო და გახსენებს, რომ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის პროცესი და ის პატარ-პატარა ყოველდღიური მომენტები, რასაც ხანდახან ვეღარც კი ვამჩნევთ და არა დანიშნულების წერტილი. აი თვითონ პრაქტიკაც რაღაცნაირად თითქოს ძალიან თვალსაჩინოს ხდის ამას, რომ როდესაც წყდები აი იმ შედეგის მიღწევის სურვილს პოზაში და კი არ ისწრაფი, რომ უცებ შეხვიდე სრულყოფილ პოზაში, როგორც მაგალითად ინსტრუქტორი შეიძლება აკეთებდეს ამას. ამის ნაცვლად მთელი ყურადღება გადმოგაქვს შენს თავზე. იწყებ ჯერ სხეულის მოსმენას, დაკვირვებას. ამ დროს თითქოს წყდები გარე სამყაროს და სრულ სინქრონში ხარ შენს თავთან. და როცა აი ასეთი დაკვირვებით და გაცნობიერებით აკეთებ, ზუსტად მაშინ აღწევ ხოლმე წესით იმ შედეგს, რაც რაღაც მომენტში შეუძლებელიც გეჩვენებოდა.